მოკლედ გამარჯობა. ესაა დავდე ეხა ჩემი ახალი ვიდეო ჯეტურის, რაც ნიშნავს იმას, რომ წინა ვიდეოდან უკვე უნდა ავარჩიოთ ადამიანი, ვინც წაიღებს 60 ლიტრ პრემიუმს. ეხა რა ვშვებით? აი უყურეთ, მოდი. მოკლედ საიტია სპეციალურად ამისთვის Pick a Winner. შევდივართ ამ საიტზე. ვაკოპირებთ იმ ვიდეოს ბმულს, რომლიდანაც გვინდა რომ ავარჩიოთ. მერე აქ ჩავსვამთ და დაველოდებით. ხო, აქ უნდა მიუთითოთ. რეპლეიები უნდა გამოურთო, ანუ ჩემი პასუხები რომ არ ჩათვალოს. ასევე უნდა გამორთოთ ერთი მომხმარებლიდან რამოდენიმე კომენტარი და დანარჩენი უკვე ჩვეულებრივ დარჩება, დანარჩენი უკვე ჩვეულებრივ აირჩევა. Continue და დაველოდებით დაითვლის სულ რამდენი კომენტარია დაწერილი თითოეული. 400 კომენტარია დაწერილი და დავაწვევით და პროგრამა უკვე აარჩევს ვინ იქნება ის ერთი იღბლიანი. ნუკრი დიასამიძე, ძალიან მაგარი მანქანაა, Nissan 350 ZT, წარმატებები ყველას ვუსურვებ მოგებას. ძალიან კარგი, მოკლედ ნუკრის კარგი ბედი აქვს. მოიგო 60 ლიტრი პრემიუმი. მე ეხა შევალ უკვე, მივწერ ნუკრისაც და ალბათ თვითონაც გამომეხმაურება, რაც მთავარია და უკვე ხო, არ დარჩება გამოხმაურების გარეშე. მოგვწერს ნუკრი მისამართს, სასურველს, არა აქვს მნიშვნელობა თბილისი იქნება თუ მის ფარგლებს გარეთ. გავაგზავნით, ერთი წამი მოვიტანო. აი ეს კონვერტია. ცოტა გახეული აქვს თავი. არა უშავს. სამი ცალი 20 ליტრიანი ტალონია. და რაც მთავარია, ერთი წელი აქვს ვადა. და ნუ შესაძლებელია გაჩუქებაც, რა თქმა უნდა, და სურვილისამებრ თავადაც გამოიყენოს ნუკრი. ეს დავაწებეთ. ვსო, ეხლა ველოდებით უკვე ნუკრის დიასამიძეს და გაუგზავნით თავის კუთვნილ 60 ლიტრ პრემიუმს. თქვენ კი ყველას მადლობას.